მოგესალმებით მეგობრებო. მივდივარ გურიაში მამაჩემის დაავადების დღეზე. მატლიჩკუ პელე, ედსონ არანტეს დო ნასიმენტოს, ხდება 70 წლის. მივდივართ მთავარი დამტყმელი ძალა. გურია წვიტო მაზმიშვილი. ასე რომ დაელოდეთ შემდეგ ჩართვას. ბატონ თამაზ ჟღერიას მამაჩემს ულოცავ გული და სულით იუბილე 69 წლის შესრულებას და მრავალი წელი, მრავალი ბედნიერი წელი შეგმამულს ღმერთმა და რა ვიცი, ღმერთის წყალობით ყოველთვის ჩვენს გვერდში ყოფილიყავი 100 წელი. გაიხარე ღმერთი გფარავდეს, აბა შენიც. პელე გილოცავ, პელე. გილოცავ ნიკელაევიჩ დაბადების დღეს. დიდხანს ჯანმრთელად და მაგრად იყავი შენ ოჯახთან ერთად და შენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. ბაბუ, გილოცავ დაბადების დღეს ბაბუ. დიდხანს გვეყოლე ჯანმრთელად, ბედნიერად, კარგად და სულ ეგეთი ბედნიერი ვყავდე, როგორც ეხლა წეღან იყავი, რო დაგვირეკე. მიყვარხარ და ბედნიერად გვეყოლე. სადაც არ ვარ მუდამ შენი ნახვა მწყურია სიყვარულმა მომიყვანა ჩემო გურია. მეგებება ირებივით დასამყვირალი განთიადის გალობელი ნასაკირალი. მეგებება ირემივით დასამყვირალი განთიადის გალობელი ნასაკირალი. ჯარი გამახარე მომწენითა დამახარე ავრერო რაკინადა. ეს მიდამო შრომელ ხალხის ნაშენებია კერძზიური ვარსკვლავები დამშვენებია. ამოდუხდი მარგალიტო გულში მალულო გურიაში რა მინდოდა უსიყვარულო. ამოდუხდი მარგალიტო გულში მალულო გურიაში რა მინდოდა უსიყვარულო. შენ ბიჭო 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 ო დიდ ქართველს მივესალმები ედსონ არანტეს დო ნასიმენტოს. გილოცავ იუბილეს. გაიხარე ოჯახში, ცოლ-შვილში, ახლობლებში. აბა ბატონო პელე, როგორ ხასიათზე ბრძანდება თქვენი მაღალ აღმატებულება? განწყობა ხოა? დოლი მეიჭიმება დღეს? ჩემ პელეს დაბადების დღესთან დაკავშირებით. გულოცოთ პელე ნიკოლაევიჩ. გულოცოთ ნიკოლაევიჩ დღევანდელი დღე. ნიკოლაევიჩ გილოცავ მრავალ და მრავალს. მოკლედ დღეს არის პელე ბაბუას დაბადების დღე. შესანიშნავი ამბავი, ყველა ვქეიფობთ იმენა. გილოცავ დიდი სიყვარული და დიდი პატივისცემით, ძალიან მაგარი ადამიანი. დიდხანს უნდა იყოს. პელე გილოცავ იუბილეს და ეს არის მრავალ წლიდან 100 წელია ერთვალ გენაცვალო. აბა შენ საყვარელ სიზეს მიულოცე. პელე კარგად იყავი. გისურვებ ჯანმრთელობას, უფლება, დიდხანს იცოცხლე. 1.70 გიგე და მერე დანარჩენს ვილაპარაკებ. მაგდენ შენ და გამაგლებიე? კი, უნდა გაგაგლებიო. ყველაფერი კარგად იქნება, საღამო კარგი იყო. იუბილეს ვლოცავ. გაიხაროთ და გენაცვალე ჩემო კარგო. მე მინდა თამაზ ნიკოლაევიჩ საგრძელო დავლიო დიდებული კაცი, საამაყო კაცის. 47 წლის კვების მე ამ ზაფხულზე და მამაჩემის თითოეული ნაბიჯი ხვდება წინ მისი კაცობით. წევრი. ნო, თითქმის რა, ო, ამ პატარა კი აღარა ვარ. ხო და თამაზ ნიკოლაევიჩ 100 წელი იყავი ამ ქვეყანაზე. შენ გენაცვალე. შენი კაცობით, შენი ადამიანობით, შვილებთან, შვილიშვილებთან, ყველა იმ გემრიელ ადამიანთან ერთად, შენ საყვარელ მეუღლესთან ერთად. სიკეთე და სიხარული არ მოგაკლოს ღმერთმა. ჯანმრთელობა არ მოგაკლოს ღმერთმა. და რა ვიცი, მრავალჯამიერი გქონოდეს ყოველთვის ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს შენ თავი და ერთი მაგრად გაგიმარჯვოს რა შენ გენაცვალე გულში. პელე სული შოვბერე პელე. უნდა იყო ჯანმრთელად რა. დანარჩენი ყველაფერი გაქვს. აღარ ქრება? შვილები, შვილიშვილები, სითბო ოჯახი და სიყვარული არ გაკლია და ჯანმრთელად იყავი და იყავი ამ ქვეყანაზე დიდხანს და მაგრად. გილოცავ და კარგად იყავი. მაგერა შენი ადგილი გაგიმარჯვოს მაგრად. მადლობა გულოცავ. შვილებთან ერთად და სიკეთე, ჯანმრთელობა და ყველაფერი კარგი და კარგი ცხოვრება. შენი ლამაზი ორი შვილი და შენი სასიყვარულო ხალხი. ის მადლად ძალიან კარგად ჩემო ძმაო. შვილებთან ერთად, შვილიშვილებთან ერთად და ღმერთი იყო შენი მფარველი ჩემო ძმაო. ყოველივე კარგს გისურვებ, ახლა დამპარიყავი შენი შვილებით, შენი შვილიშვილების მატებით, წინსვლით და დღეგრძელებით. ჯანმრთელობა და ბედნიერება არ მოგიშალოს უფალმა. გილოცავ სული და გული. ყველა რომ დაკლაცავთ. წალაცული იყავით რას რო გახარებული ხარ? ჩემი შვილები და ესეთი გახარებული ყავი შენ. გილოცავ დაბადების დღეს. 69 წელი ხარ პატარა რიცხვი არ არის. მაგრამ მაინც ახალგაზრდა ხარ გულში. კი ბატონო, გულით. დიდხანს გვეყოფე ასე ჯანმრთელად, ბედნიერად, ესეთი ხუმარა, ასეთი კეთილგანწყობიანი და დიდხანს გვეყოლე, მიყვარხარ ბაბუ. გილოცავ დაბადების დღეს. მეც მიყვარხარ, რა ელაპარაკე. გილოცავ ნიკოლაევიჩ იუბილეს ღმერთმა დიდხანს და ჯანმრთელად გამყოფოს. შენი ნიკოლაევიჩ ნიკანდროვიჩ უნდა მითხრა. შენ საახლობლო, შენ სანათესავ. ჯანმრთელად იყავი, დიდხანს იყავი. აი თქვენს რო გაგიხარდება, ესე ყოფილიყავით, იმრავლეთ და იხარეთ. მატება გქონოდეთ ოჯახში. დროა უკვე. სიყვარულს, სიხარულს და ბედნიერებას გისურვებ. ჯანმრთელობა და უფლისწყალობა არ მოკლებოდეს. მუდამ ასე გეხარულო და გებედნიერო შენ შვილებთან და შვილიშვილებთან ერთად. ჯანმრთელი და ბედნიერი იყავ. დიდი ხანი იცოცხლე, 100 წელზე მეტი იცოცხლე. ამ სახლში მე პირველად არ უსვავ და დავლე მეორედ და მესამედ. გაგიმარჯოს და ბედნიერი იყავ. გიხარია ადამიანების მადლობა ჩემო. იცოცხლე და იხარე. აბა, იუბილარს უსმენთ. ჩვენთან ერთად 100 წელი ბედნიერად, ჯანმრთელად, მე ვთქვა დიდხანს მიყვინო შენ იყავი ჩვენ და იმედად. კარგად იყავი სულ და ერთად. ბატონო სუფრის წევრებო. მიხარია რომ ჩემ ოჯახში დღეს ჩემი დაბადების დღეს აღნიშნავ ჩემი შვილები და ჩემი დიდი მსურველები. დიდხანს ვიყო მე ჩემ მეუღლესთან ერთად და მერე თქვენთან ერთად მიწერა კიდე იგი. ამინ. პელაგიე. გილოცავ! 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 აბა ისე მოგილოცე, რომ მე 100 დოლარიანი ჩამოგვინიგო. მინიმუმ მამადა თამაში შენ როგორ არა? სიყვარული დედაზე საყვარელო ჩემო დედი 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 საყვარელო ჩემო დედი. ახლა აურევ ცოდე. დედი დედი ჩემო დედი ვაფშე შენი რატომ არ ჩამოვიტანე ჩემი წილი ჩურჩხელები შვილი შვილო შვილი შვილო შვილო მე გამოატანე დედა რომ მე რა ლახას მყელებს და სისხლი. აუ შაირები მიდი. ბოლომდე ბოლომდე. ჯიხვი ვარ და გადმოვწექი კლდეზე სიამოვნებს დილით ნისლთა ლოკვა. მონადირევ რად გინდა რომ მეძებ ღირს კი ბიჭო ეხლა ჩემი მოკვლა? რა კაცი აგიარება მაინც მოხდება მე. ლალანდიც. ეს არა, თავის ადგილი დაიკავა ჩემთან სახლში. ეს სიტყვები არ არის, შენ რომ მე ვერ და მე რაღაცა მომწონს აი პროცესები. შენ გადმოეცე. მე და მაგაზე უნდა მას შვილი ხარ, რამდენი მოი ალე გაგლოცაო. მეო რა შემიძლიაო ვით უნდა დაგეხმარო. გაიგებე? აი რა გაიჩენილიაო რომ დაგეხმარო. დაუგრეშე ყველებს. მაგრად იყავი და ტკილადაც. კარგად იყავ, გაგიმარჯოს. იყოთ და გააგრძელოთ ეს ცხოვრება. იხარეთ მო. სულ სიმშვიდე და ბედნიერება ყოფილიყოს თქვენს ირგვლივ ყოველთვის. გაგიმარჯოს უფარო. ცოტა მაქვს, ცოტას მჯერდები, ლახაკსაც გაუზიარებ, ავის თქმით, ავის ქცევითა, გულს არვის დაუზიანებ. დიდი ვაჟა-ფშაველა და მის სულცვე ნაცვალი. რა ბიჭო, ჩემ ვაჟა-ფშაველაზე. გაუმარჯოს! შენ დალეწავე შენ. რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს, სიკვდილის ყალი ყველგან დარაზე,. და იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როცა ჩვენ გვაღმხდით ამ ქვეყანაზე. გაგიმარჯოს ღმერთმა 100 წელი. ეცა არ გინდა ახლა აქედან დაიწყე, აქედან ა? ბადრია შუქელზე ვიჩა, აქედან ის მარჯები ატოვე პირველი მე ვარ. პირველი მე პირველი სიყვარულია. პირველი კი არა უარგისი რომ იმედი რო არ მქონდა მაგარი. მაშ შეხარ ვარგისიანი ხუთი არ მოკლე აქედან მაგრამ აქედან ისე აგიცა. ასე გაგვზარდეს, ასე ვისწავლეთ და ასე გვიყვარს დღესაც და გვეყვარება სულ ყოველთვის ერთმანეთი რა. ვიხარია ერთს, ვიხარია ყველას, ვტკივა ერთს, ვტკივა ყველას. ასე კი. უკვე გან სიტყვა ძალიან ბევრს ნიშნავს. დიდი მადლობა. თქვენ გაგიმარჯვებთ ასეთი დალოცვისთვის, ასეთი კარგი სიტყვებისთვის და მიყვარხართ თითოეული თქვენგანი. გაგიმარჯოს. სამწუხაროდ ანუშკი არ ყავს გვერდზე, მაგრამ ანუშკის თავადობით გაუმარჯოს. გაიხარე. მიყვარს ანუშკი, მიყვარს ყველა და ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. თქვენ გაგიმარჯვებთ. აი საგანი დანაშაული არის, ასე რომ მაგრად იყავი ჩემო ძმაო. ყველა სურვილი ოცნება წინსვლა და წარმატებები ყოფილიყო შენი მეგზური ცხოვრებაში და მე რო გამიხარდება ერთი ქალი დამხვედროდეს აქ რა მოუკვდი მარტო ყოფნაში. მაგდალენა, გალოცავ. კარგად იყავი. დაბადების დღეს შენ მითხრა რამდენი ხარ და ეგრევე არ ვიყავით, მაგრამ არა, არა. ასე მე ღმერთმა ვინო მომისმინე. საშა. არ ეყურება, შენ გიძახე წაიღო. გეიხარე, მადლობა. თუ შენ შეგარგოს ღმერთმა შეგარგოს. თითოეული მეომარი, რომელიც საომრად წავიდოდა, თითო კვირტი უბეში ჩადგმული ჰქონდა, რომ როცა დამარხავდნენ, იქიდან ვაზი აღმოცენებული. ასე მიდიოდა და ასე გაგრძელდება და ასე გაგრძელდეს ჩვენი ტრადიციები. ჩვენი კაცობა მე გაკალის ხელი თორე და ჩვენი ადათ წესები. ორივე ცხოველი გათხოვდება, შვილი მამას ქმარში გაცვლის, მაგრამ დედას შვილის ტრფობა სამარემდე თან გაყვევაო. მე მინდა ჩემ ნათოს ვაყოცო და ისე გავიგე. ბებე რო მუხა შეგენე ცოლენე. ამარტყი რა კიდე მაგრამ ესე ჩაუბერგე. შემოდგომა რომ დადგება შაშვი იწყებს გალობასო რაცი რომ დაღარიბება ცოტა უწევს ჯავრობასო. მეტი ყველი მიყვარს გაგაჩუნებაო მიყვარს გაუმარჯოს. გავაგაროთ კოლხებითო, თუ არა მოხევის ქალო არ დავაკრე ლამზირად წამადობით ყველა ქართველ დედას გაუმარჯოს, ვინც მარტივად წარების მამუკა, გაგილოცავ დედას, მამუკა. და ჯანმრთელი გაგიზარდოს. დიდი ხანი გიცოცხლოს. ხო იცი როგორ და დიდი ხანი მოვიდა. შენ ჯობნი ვარ თუ მენაო? სიცოცხლემ ასე მიუგო, არც ერთი არ ვარ ხენაო. ზოგ სიცოცხლე აქვს ისეთი, ნატრობენ ნეტა გვანახა, გვასმინა შენი ღრენაო. თუ კაცი ცოცხლობს ხალხისთვის, შენ ჯობნები ვარ მენაო. და თუ კი თავის თავისთვის, შენ ჯობნები ხარ მენაო. გაუმარჯოს ჟღერი! ზღაპარი იყო, საქმე აღარ იყო. ჩვენი პეტრე ძირითადად უსაქმობით მომკვდარიყო, უსაქმობით მომკვდარიყო.